მეგობრობას თუ შეძლებ, მარტოდ არასოდეს დარჩენ. მზის სინათლეს თუ ეძებ, ზემო ყველას გულებს გვითბობს. მეგობრობაც ასეა, სიყვარული გაიმეტე, გული ხენი სავსეა. გახშნიბა ნაღწვანეველზე, იარალაი იარალაი, სამურის ტვენა ათბობს გულს. გამარჯობა მეგობრებო, მე ხო მოგესალმებით. საქართველოს ყველაზე მაგარი სოფლიდან. ეს არის სოფელი მარადიში, ალბათ კარგად იცით, რომ ეს არის აჭარი ეკომიგრანტების დასახლებული სოფელი და დღევანდელ დღეს არის საგაზაფხულო ფესტივალი. წელიწადში ორჯერ, როგორც იცით, მარადისელები აწყობენ ამ ფესტივალს. და ეს არის საქველმოქმედო ფესტივალი და ამ ფესტივალში ჩაბმულია მარადისელი დიდ-პატარა. აი შეხედეთ ეხლა რა ხდება. აბა ბავშვებიც კი, რომლებიც ამზადებენ თავიანთ ხელნაკლებ ნივთებს, აი მე მაგალითად სამი შევიძინე. ქალბატონები, რომელიც აცხობენ, ყველა ლამაზია ამ სოფელში, მოიცოდეთ, თანშრომელები ძალიან. ქალბატონები, რომლებიც აცხობენ ნაირ-ნაირ აჭმას, ვიცაც კი შემოიტანეს, ხო, ევროპასა რა ხო? მოგვიანებით სხვადასხვა გემრიელობებს და ეს ყველაფერი იყიდება და მე ეს თანხა წელს მაგალითად ლეუკემიით დაავადებულ ადამიანს გადაეცემა, როგორც დახმარება. აი მამაკაცები რა თქმა უნდა წვადის შეწვით არიან დაკავებული, მაგრამ აქ არაფერი უფასო ყველაფერი დაიწყო. და ამაში გადაიტანა ეს ფული მიდის ანტისაქველმოქმედო მიზნებისთვის. ეხლა განახებთ კიდე ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით რაც არის. და ამაში ჩაბმულები არიან არა მარტო ქართული მოსახლეობა, არამედ თქვენ იცით რომ მარნეულის მუნიციპალიტეტშია მარადისი და აქ არის ძირითადად აზერბაიჯანელი მოსახლეობა და არიან აქ მოსახლეები და ესენი ჩართულები არიან ამ საქველმოქმედო ღონისძიებაში, იმიტომ რომ მარადისის საჯარო სკოლაში დაახლოებით 80% არის არა ქართული მოსახლეობა და ეს არის ჩვენ ძალიან ვამაყობთ მარადისელები, მარადისელი დავაკვირდეთ და ძალიან ვამაყობთ მარადისელები, იმიტომ რომ ამით ხდება ინტეგრაცია და ეს ბავშვები, რომლებიც მარადისის სკოლაში დადიან და მარნეულის სკოლებში ქართულ სწავლობენ და ქართულ სექტორზე სწავლობენ, ესენი უკვე არიან საქართველოს ნამდვილი მოქალაქეები. ნამდვილად. აი, რა თქმა უნდა, განახოთ, ვიდეოც მაქვს ჩაწერილი, ეს არის აჭარელი ქალების მოკარგული ან ეს დაახლოებით ზიქვის სტილშია, რა ლამაზი ნაქარგები. ულამაზესები, ეს უნდა მოექარგა ქალს კარგად წინ და თითქოს ზიქს ამზადებდა. ეხლა ამით ეს კი არ აუცილებელი ვთქვა, მაგრამ ნუ გავაგებლა ჩვენს ქალს და გვინდა რომ რაღაც აიღება მოხდეს ისე სასწავლო რომ ამისი კურსები გავაკეთოთ, ჩვენ გვინდა ზოგადად რომ მარადისი გახდეს რაღაცა საგანმანათლებლო ფერა. იმიტომ რომ არის ყველანაირი მონაცემი ქვეყნიდან არსებობს ამ სოფელში. და ყველაფერი არიან რაც მნიშვნელოვანია, აქ არის სოლიდარობა, ყველა ადამიანი იდგას ერთმანეთს და ამით არის ეს სოფელი ძლიერი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მარადისიდან და თურმე გვინდა ხარ მე ვთქვი ძალიან ბევრი ვიდა, მაგრამ ისე უცებ მოხდა ეს რა. საკმარისე ბევრი ხალხი იყო დღეს. ძალიან ბევრი ადამიანი იყო, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი იყო და ჩემ ახლობლებსაც და საშემოქმედო ფესტივალს ნამდვილად არ გამოგაყარე, ცოტა ცხელო და გულივით გაიკეთეთ, რომ ეს ცოტა ცხელო და შემოდგომას კიდევ მაგარი იქნება, იმიტომ რომ მერე ჭურჭელებიც იქნება. აბა კოცი ყველა და მე ვამაყობ რომ არ მარადისელი. Thank შეიძლება, თქვენ ხართ არ ვიცი, აი აღთვანებული მოკლედ თქვენი დაუზარლები, მოსიყვარულეები, ურთიერთგამტანები, სხვადასხვა შემართებით აკეთებთ ნებისმიერ საქმეს და გისურვებთ, რომ თქვენი სოფლის სახელწოდების მსგავსად მარადიულად ყოფილიყოს ეს სოფელი და მარაჯამს იყოს ეს ფესტივალიც. კიდევ ერთხელ გილოცავთ. მადლობა.